زكالا توراشاو غوغيا جيبيداو تاندي لخاراغاو ذيب كريا سيمباتيوري دا إدمي خوزغايا توربو بيا ديمبيداو سبيتياوري موزوغيس فرناندو سواريسي سيريال شيم تيس سورنيلي Romeli Har, Chama Shemote. Shemote, Romeli Har, Odi. Romeli Har. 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 تيدو بابا إيا غانانت ميخنيا نازو بابو چيكو تان تيليكو أمور چيلي سادك تخوت تو زانار شيتز اختبت إكنبا داو شواد غامو ناكليسي داك إده هرت خيني لطوت چيل تيسا كما اتريكا كيلا ما دارو مقرات بوليرو خارو تختانا كما اتريكا كايتيم كاتا باتو غيخلا راجينتا راس ماما ديكي شنو امير غايير وارغا موغادغيبي متكي رات رات هذا سخواس غاما باديكي دايميتو ريتو لا كارتا توتا كيدا يتكي دا خلا ما تلا غاوي سبي لا تراكتوري ميتا تاوي دا بانتا يا تي كيدا غاي كيتي جينا غاي كي راتا بانكاري كيلا تاوي راتا بانكاري ابتو بانكاري تاوي راتا راتا بانكاري تاوي كيتاك باتريلا بغلا ساكغلتا داما نبي متكي ماما تاوي شين كيدنا رايقو ماما رايقو لا داغي مارتا شين كيدنا شن نار ار داو تشاغري خار هرمونيبسا بيكي يا باتريلا كلا توبايشي تاوي يا غاركا باباكا باشاني كا تاك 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 تيابيتا توبايشي تاوي يا غاركا باباكا با رايقو ماما شين كيدنا ريتوي ريغوي بيتانا مدرو بيتخوري باسا ها წამოდი მეთქი ქალაქში წავიდეთ мама არ გინდა იქა თურმე 10 ხმარიც რო ყავდეს ბოზობა დარი თლებაო мама წამო რა იყო რა შენ ახმა ჩაიგდე ახლა მე ჩაიგდე მე ჩავიგდო კი ჩაიგდე შენი სათქელი არ კარიტა კულა იცხოვრო შენა кайგე რაგინა სუ ცხრი სუნი გინდა ამდიოდეს არ ვიმსახურებ კარგად იკალოსა شني تكتلي تك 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 بيجو بيجو ايس كالي باتيوساني ميگونا راگا تخسيرهبولي قوپيلا ابا بيجو ابا انا دا اوسوبلشي ديدا شينزا گاتخسيرهبولي تو ويرمه داديو دا ماگاس وي فيكربني كامرچوبت بيجو صامو صامو گيوچنوت رامي شاسا گادافكيدو صامو سات ميخو بمخيا دايتسا دايتسا ديبيجو يكنبا رامي ماگ ساتكمل اي مي اي مامي گدس تاوي رات میماتوا قلا صارو سمايت دا ولاپارکبی دا چم گولیس کیلس گاوزیار صارو زانا وارش
მაგაც ხო უკრა. იმე რა უბედურ დღეზე ვარ დაბადებული. თავი მამეჭრა და დავეხედები მაინ რიდის უთავო მხედარი ვითა. ერთი დეკაბრიო სარეგისა ოსკარი და მეორე კიდენა მე სიყვარულში. Ci aspergiamo a fare il nedine. Ma in me, c'è la cia cops. Mi scuoti a se che un nebodi. Gadi me ti chlati da ragazzi, qui ancora tu dai vicini a se mi qua me la faccio. Gadi, ja, dogi, va. Dogi, ragazzi. Io avessi caracchino a massa la dogi, in questo zagli, ja, o... Kremet ki ihnaki da ne nervi ma kisidat. Ege, gogia modis. Ej, gogi, isa gogia. Ma ime čemi gogia modis. Mi tavar gavatene. Kakene, kibit, kudane. Gogia, mohedi. Rogura, hrmzeo. Ej, ne. Mume natre. Ej, mirat, ma puria, kibit, mogi natre. Mume natre. Ej, mire, bicho. როგორ ახარ? როგორ უნდა ვიყო? რა თმიყურე ბიჭო, ეგრე თოლებში ხა? რა გინდა, გინდა გავწიფდე ბანანი ვითა? აი, რამზეო რა. როგორ ლაპარაკო რა, განენი ვითა, განენი ვითა. ვილიში წაგიყვანა ჩეულებრად ილაპარაკე ბიჭი. ეს ასე ცილად ლაპარაკო ბიჭი რა, ეგე. სადის ამ სკოლაში? წამოხო ჩემთან თქვენში. ხო იცი ძალიან მიყვარხარ. წამოვიდე. წამოდი. როდის? როცა გინდა, თუ კიდე ახლავე წავიდე. კიყვარა? აბა არ მიყვარ ხა? უშენოდ ყოფნა შეგიძლია? არა, უშენოდ ყოფნა არ შეგიძლია. გოგია ბიჭო, თბილისში რომ წამოვიდე, კარიჩნი ადუღებულ წყალს დამალე ინე. ყავაზე მეუბნები? დაგალევინე ბარდო, აბა დაგალევინე, დაგალევინე. უში ჩადებულ ღორსაც მაჭმე? შაურმაზე ამბო? მე ვიცი აქვია რა. შაურმასაც გაჭმე კი? მე ეგრე გიყვარვა. მიყვარ ხარ აბა არ მიყვარ ხა? კარგი, გოგია. ой მე ნუ მე ფერები ბიჭო თორე ძალიან ვარ ამ ჩატებული უკვე ეგო მომეც დავდო თან არავინ ეცაგა რავია აი დავდო გოგია გოიცე ძალიან მიყვარხა არ მაინტერესებს ვინას ფიქრობს მამაშენი რას ფიქრობს არ მაინტერესებს წამოხარ ხო ჩემთან ერთად წამოვარ და მაშინ მაიტა მამკალი აქვე და გავათავოთ ყველა ფილი გაიგე გოიცე და როგორ ვერ მოკლავ მიყვარ არ მომკლავ ვერ მოკლავ მე როგორ არ მოუკლეს მიშვე ამ ქვეყნიდან? აკი მე მერე ეს ამოიდა ქალაქიდან და ამას უნდა გაატანონ ქალი. ეგეთი არაფერი გამიგია, რა ვიცი, ეს კიდე ის გამიკეთე. ეხლა ქალი თუ გიყვარს, მართალი ყოფილ ხარ. აგი, აგი. ხო, მარა, ბატონო ხევისბერო, ჩვენ ერთმანეთს გიყვარს. ზიოს უყვარვა მე. გიყვარს მე ხევისბერო, რაი? იქები დიხმი. რაი, კეთე რა. გიყვარს ერთმანეთს. ხო, ჩვენ ერთმანეთს გიყვარს. ესე იგი შენც მართალი ყოფილ ხარ. ну ეგ როგორ იქნება კაცო 12 სული ცხარი მყავს მიცემული სული ფეხა ისა საქონელი და ისა ვერ გავიგებ მამის ტვინა მე და ეთქვილა გავიქნიე ყველ ფეხა საქონელი ეთრილ ფეხა საქონელი მე და საქო ხალი საქონელი აბა მე მარა რა არის საქონელი მანე ეხლა მე რას გეტყვიცი ბალღოვის ხარშენა
მე მიტუანთი ვარ. მიტუანთი რო ხარ, მითუმეტენ. უნდა ეცოდე რომ მართალი კაცისა ხარ და შენც მართალი იქნები. ქალი მე მგონი რომ რა გავგე ბორბო რა გამოიდა ქალი მე მგონი რომ ისე ორივე მართალი მართალი როგორ შეიძლება იყოს ეგა როგორ შეიძლება ეხლა ძმისაო მე ერთი ჯული ყველაფერი ლამაზად ჩვენი ერთი ჯემიდან ეკიდა მოსული ვინც მართლაც იმას მე შემიჩნეს ყველაფერი ლამაზად ამზე თემა და ის ადარი რა არის მართალი შენც მართალი ხარ მერე ხევით მე ხარდა გადაწყვიტე ბოლო ბოლო ხო ვინ არის მართალი ახლა ვერ გავიკეთოთ ქალითან დილას უნდა დარჩეს აი მე ეგ ხო შეგა ქალითან დილას უნდა დარჩეს აი თემა წაიდე შენ აკაცო რა დიდი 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 ა იქნება შერჩევითი სამართალი დაღუპავს ეს ტრამით გენცვალ ეხლა მე თვითონ გეკუთიცი აგერ მოიტანე დღობე აი ამ ხალზე ეს შუაზე გაატარეთ აი მე ნახე ხარი შეიძლება ნახე ხარი წინე შენ რასამ ეხლა აღმოდია ხო ეგ როგორ გამო რას იძახი ხევისბერო ეხლა ე თქვენ არის შვილო წოწკოლაურები იყვნენ იმ დღეს ჩემთან ამოსულები და ძმები 2 ჰექტარი მიწა ვერ გაიყვეს მაგათმა წლობით ესე იგი და ეგ ეღობე გავატარებინე შვენი დაწყდერდნენ დაალაგდნენ შვენი ვრათა ლამაზათა ესე იგი რა გამოდის რომ თანდილასი ვარ ოღობა ჩემ გოგიას არ ვეკუთნი ეხლა მე ჩემი სიტყვა ნათქმი მაქვს და მაბა რაღაც მინდა ეგეთი სიცოცხლე ავდგები და თავს მავიკლო აი ამ ბატონ შამოვიხვედი ესე და აბა რა იქნა ერთი ჩავხედო სად არის ჩემი დავთარი ან ეს ამბავი თქვენ თვინა მოყოლათ ძნელი რათ არის უთხრა და ზურგზე მაიგდო სახლში წაიღო საწალი დიდკაცთან ჯიბრიან ქალსა ერედის გასლია მართალი